განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრში პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივამ ჟურნალისტებისთვის ტრენინგი გამართა. თემა საქართველოში დროის ბანკის განვითარებას ეხებოდა. დროის ბანკი ის პრაქტიკული ინსტრუმენტია, რომლის მეშვეობით ადამიანები თანასწორობის განწყობით მოქმედებენ. სარგებელი მოაქვთ თემისთვის და შესაბამისად ხელს უწყობენ სოციალური კაპიტალის ზრდას. დროის ბანკის ფუნქციონირების ადრეულ ეტაპზე აუცილებელია იმ ადამიანების ინტერესი და ჩართულობა, რომლებიც უკვე გამოირჩევიან აქტიურობით. ეს ძირითადი ჯგუფებია, რომლის საშუალებით დროის ბანკის სარგებელი უფრო ფართო საზოგადოებას მიეწოდება. იგი ჩვენ ჩავატარეთ ჟურნალისტებისთვის, ეს ეხებოდა დროის ბანკის კომპონენტის გაცნობას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის ფარგლებში ეს არის პროექტი, რომელიც ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება და დროის ბანკი არის ამ პროექტის ერთ-ერთი კომპონენტი. დროის ბანკის მთავარი ფუნქცია, მთავარი მისია არის ის, რომ ახალგაზრდებში, ზოგადად საზოგადოებაში დანერგოს მოხალისეობრივი სერვისი. ეს გასული საუკუნის 80-იან წლებში შეიქმნა და უფლებადამცველი იყო ასეთი იან კეინი, რომელმაც შექმნა ეს პროგრამა და დღესდღეობით ეს უკვე ინერგება საქართველოში. საქართველოში ხდება პირველად ამ დროის ბანკის დანერგვა. დროის ბანკი არის ორმხრივი მოხალისეობის ფორმა, სადაც მოხალისე არამხოლოდ გასცემს თავის რესურს და თავის სერვისს, არამედ იღებს კიდეც. დროის ბანკის ადაპტირებისათვის და ადმინისტრირებისათვის ჩვენ ვიყენებთ საიტს, ეს არის ვებპორტალი timerepublic.com, სადაც ადამიანები რეგისტრირდებიან და ერთმანეთს უზიარებენ თავიანთ უნარებს და ხდება დროის გაცვლა, გამოცვლა რეალურ დროში. ეს ყველაფერი არის ავტომატიზირებული, კომპიუტერულ სისტემაზე მორგებული და შესაბამისად არ იწვევს დამატებით ეჭვებს, ვის როგორ და რისთვის ეკუთვნის დრო.